Muzica საერთაშორისო ფესტივალი დასრულდა თელავში, ცერტკურიანი პროგრამა მოიცავდა კონცერტებს, მასტერკლასებს და საუბრებს მუსიკაზე. Დასკვნით საღამოზე მსმენელის წინაშე სიმფონიურ ორკესტრთან ერთად ელისო ვირსალაძე წარსდგა თეატრის ფოიეში მხატვარ დიმიტრი ანთაძის პერსონალურ გამოფენას გაიხსნა. Ელისო ვირსალაძის მიერ მეოცე საუკუნის 80-იან წლებში დაარსებული ფესტივალი 2010 წელს განახლდა და მას შემდეგ ყოველწლიურად იმართება საქართველოს კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით. Თელავის საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი ჩვენთვის ყველასთვის ხელოვნების მოყვარულებისთვის ეს არის ზეიმი. Დიდი ზეიმი ის რასაც აკეთებს ქალბატონი ელისო ვირსალაძე წლების განმავლობაში. Ეს არის ისეთი დიდი საჩუქარი, დიდი ქველმოქმედება. Იმიტომ რომ ამას თან ახლავს მასტერკლასები, ძალიან დიდი მუსიკოსები ჩამოდიან. Ეს არის არა მარტო მუსიკოსებისთვის დიდი ზეიმი და დიდი დღესასწაული, არამედ ყველა მსმენელისთვის, ვინც იცის ეს ფესტივალი, ვინც ყოველწლიურად ესწრება და მთელი წელიწადი ხალხი ელოდება ამ ფესტივალს.